დიბრუნდებით პირდაპირ დილის სტუმართან ერთად, როგორც დავაანონსებ თქვით, ჟურნალ ავტობილდის თავი რედაქტორი შალვა ბუაჩიძეა ჩვენი სტუმარი. გამარჯობა შალვა. და თქვით ჩვენ რომ ვისაუბრებთ დღეს ქართული მსხვერპლის ფენომენზე და საერთოდ რა ფენომენია და უკვე ღიმილის მომგვრელია ალბათ. არ არის სატირალი რომ არ იყოს რა ესეც სასტუ სასაცილო რომ არ იყოს რა და რას გვეტყვი აბა რა ცოტა ისეთი სათაური შევარჩიეთ ქართული მსხვერპლის ფენომენს. ზოგადად მსხვერპლის ფენომენს ბევრი რამ შეიძლება ითქვას. ხა, თავიდან ვთქვათ, რომ კარგი და ცუდი ყველგან არის, მეტნაკლებად რა თქმა უნდა, საშუალოც კარგიც და ცუდიც. ხა, მსხვერპლის ფენომენს როცა ვამბობ, არ გულისხმობ აქ მის შესაძლებლობებს მანქანის მართვისა, ან რაღაც კარგად მართავს მანქანას და ცუდად, ამ შემთხვევაში ამას არ გულისხმობ. ამ შემთხვევაში გულისხმობ მის დამოკიდებულება სხვა მსხვერპლის მიმართ, საერთოდ მოძრაობის მიმართ და რამდენად უშლისის ხელს და ნერვებს სხვებს და ასე შემდეგ. აი ეს არის პირველი რაზეც. და რამოდენიმე როგამ კონტექსტი რო გამოვყოთ. რამდენიმე კონტექსტი გამოსაყოფინა და არის რამდენიმე ტიპაჟი. რამდენიმე ტიპაჟი რაც ყველაზე მეტად შეიძლება რო ჩირქართონ ზღოლებს ხო. ხა მე მაგალითად ზაფხულში წეღან საუბრობდით თერამდე ძალიან ბევრი ჯერ მომიხდა ამ ზაფხულს ბათუმში წასვლა მანქანით და წამოსვლა, ანუ ტესტავდით ბევრი რამდენიმე ადამიანი. გავტესტე დაახლოებით 6 ჯერ ჩავედით და ჩამოვედით. არა, ზუსტად 6 ჯერ ჩავედით და ჩამოვედით და ხა როცა წელიწადში ერთხელ წახვალ და დაბრუნდები შეიძლება ვერ შეამჩნიო ეს, მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი ჯერ მომიხდა, ხშირად რომ მომიხდა და სხვადასხვა დროებში რომ მომიხდა, რაღაცები შევამჩნიეთ. მაგალითად, დღის მეორე ნახევარში არის გაცილებით უფრო რთული სიტუაცია. არა იმიტომ რომ უფრო მეტი მანქანა, არამედ იმიტომ რომ უფრო მეტი თავხედი მძღოლია. შე არ ვიცი ეს რის ნახევარში გამოდი ან ეს თავი შეიძლება იმიტომ რომ არის შეიძლება ღამე აქვს გათენებული ან გვიან ზოგადად ხა ნათქვამია რომ ადამიანი როცა ადრე იღვიძებს დილას ის უფრო დაალაგებულია და ასე თქვა არ არის თქვა თავხედი ან შეიძლება იყოს ცუდი ადამიანი და ასე შემდეგ ვინც შეიძლება ღამე გაათენა გვიან დაეძინა შეიძლება დალია ძალიან ფაქტია რომ ძალიან ბევრი ავარიული სიტუაცია ნახე დღის მეორე ნახევარში ოღონდ ეს არ იყო იმით გამოწვეული რომ უფრო მეტი ავტომობილი იყო არამედ იგივე რაოდენობა იყო შოთ ავტომობილებს, უბრალოდ ძალიან ბევრი ავარიული სიტუაცია შეექმნა ვიდრე დღის პირველ ნახევარში. ნუ არის ძალიან ისეთი მომენტები, მაგალითად სწორგზაზე უკვე ტრასაზე მაქვს საუბარი, მიდიხარ შენთვის ჩვეულებრივი სიჩქარით არ არღო წესებს და გამოდის გასწრებაზე საპირისპირო მიმართულებით. გამოდის გასწრებაზე და ხვდება რომ არ უნდა გამოსულიყო. ამ დროს შეიძლება დაბრუნდეს. შენ რო გისიგნალებს და შენ რო გადაგდეს ხო მაგას. მე მინდეს ფარსი მესმის ეს შეიძლება მოხდეს ერთხელ ორჯერ თქვა ადამიანს ძალიან ეჩქარება ვიღაც ავატყავს რაღაცა წამალი რაღაც ხო შეიძლება იქნას. ეგზარო ხდება ბათუმში. გასაგებია, მაგრამ როცა ეს ხდება ზედიზე 5-ჯერ, 6-ჯერ, 7-ჯერ, 8-ჯერ და ასე შემდეგ და 9-ჯერ. ამ 9-ჯერ. ხო ეს და ამ 9 შემთხვევიდან 3-ჯერ რო გიწევს გზის იქით გადასვლა ეს უკვე მიანიშნებს იმაზე რომ გვაქვს საქმე ძალიან ცუდ თავხედ მოგვიანი თქვა. უკვე ჩევასთან მოძღოლების ჩევასთან. დიახ, ნუ ეს ჩევა. რა აუცილებლად სხვა უნდა დაუთმოს გზა და არა თვითონ. იცით რა, აი ამ დროს აი დავთავრებ. დაუთმოს და ის კი არა რომ მე ვარ პირველი, არამედ თავის თავის ესე ვთქვათ არანაღობს. არ ვიცი, ხოლმე შეიძლება ჩემს ძალად არ ფიქროს, მაგრამ თავის თავის არ ფიქროს, იმიტომ რომ მე თუ ვერ მოვახერხე იმ მომენტში იმ მანევრის ჩატარება, სიცივით გადასვლა, რაღაც დავიბენი ბოლო-ბოლო. ფაქტია რომ ეჯახა ორივე საფრთხეში ხარ. ორივე საფრთხეში ვარ და კიდე დანარჩენებიც არიან საფრთხეში გააჩნიეს ისრაფეს. თვითონ ფიქრობს გადარჩება ალბათ. მე მაგალითად მქონდა ესეთი შემთხვევა, რომ ძალიან დიდი აი ეს სამზოლიან გზაზე შუა ზოლში მივდივარ და აი საცობია ჩემ ზოლში და აქეთ მოძრაობს და რაღაც ისე მოკლედ ვერ გადავედი და რო გადავედი ფიქრა ეხა როგორ არის მარტო შუა ზოლში საცობია და გადავედი და წინ მიდის ერთ კალბატონი 40-ით, რომ აი 80-ით უნდა აი პრობლემას. კალბატონი ხა აუცილებლად კალბატონების პრობლემას რო შევეხოთ რა და 40-ით მიდის რა 40-ით არც ნერვი წინა დიდი აი ეს ძალიან დიდი ერთი და თქვენს ქართველი მამაკაცი ჯენტლმენები შუა ზოლში და ეს მიდის ნელა-ნელა და რა ქალებს რა უყოთ. ზოგადად ხა მე არ ვარ იმ დამოკიდებულების ქალებს მიმართ რომ რაღაცა ესე როგორც შეიძლება ვთქვა ხა მე მიმაჩნია რომ ზოგადად ქალებს არის ეს მეტად ფრთხილები. ზოგადად ძალიან ფრთხილებიან და ხანდახან ეს სიფრთხილე გადაზდით ზედმეტობაში. შესაბამისად ზედმეტი სიფრთხილე ნიშნავს თავდაჯერების არქონას და თავდაჯერების არქონა იწვევს დაბნეულობას და აი მე მაქვს თავდაჯერების არქონა, ამიტომ არ ვიცი. შეიძლება ეს დაბნეულობა შემდეგ უკვე იწვევს აი ამ ყველაფერს და მოდი ცოტა გავაუბრობთ ეხა კი ვისა ბევრი მინახავს კარგი ქალიმსღოლი, მაგრამ უმეტესობა მასიურად ნუ ეს ხო და ერთი
ქალი არ მინახავს და პარკინგი მომავალოდ გაიგეთ. პარკინგი ყოლას. ისე რომ ქალების პრობლემა არის უკუსვა. მანქანის უკან დარება. იმიტომ რომ ქალებს უკან დახევა არ გვიყვარს. ძალიან ძალიან ხშირი პრობლემა ჩემ მეუღლესაც მაგალითად ძალიან მჭირს რა დღემდე ვერ აი რომ დაფიქდება უკან რომ მიდი საერთოდ დაატრიალოს საჭი ჯერ რომ დაფიქდეს და მე რომ დაატრიალოს ეს იმიტომ რომ უბრალოდ არის რა ეს პრობლემა ქალებში. ხა რომ დაუბრუნდეთ ისე ჩვენ ჩამოსავს ყველაზე მთავარ პრობლემად ხა ჩვენ ბევრს ვიცინით და ხუმრობთ მაგრამ იმაშნეთ თბილისში ის რომ მეორე რიგში აყენებენ მეორე ზოლში აყენებენ ავტომობილებს ანუ არის პარკინგის ზოლი იქ შეიძლება იმ ადგილას არ არის არ აქვს საპარკინგო ადგილი და ნაცვლად იმისა რომ ეძებოს იქვე მეორე ზოლში დააყენებს ჩართავს ავარიულებს და ну амит ის არის შვიდათ ავარიულებს ახან ჩართავს ალიბია ავარიულების ჩართვა ახლა როგორ შეიძლება რომ ყოველას ისე უჭირდეს რომ იმ მომენტში ვერ მოძებნას ხო ძალიან ხშირა განსაკუთრებით ცენტრში მაგალითად საბურთალოს ქუჩაზე როცა ისედაც ორი ზოლი აქვს დარჩენილი და ამ ზოლში კიდე დაგენ და ძიცოს ძირთან საცობებს ძალიან დიდ საცობებს იწოს და განსაკუთრებით პიკის საათში უკვე кошмарი ხდება კიდევ არის სხვათა შორის სულ ვამბობ ხოლმე რომ თბილისში ვერ გაარკვე როდის არის პიკის საათი იმიტომ რომ რა დროსაც არ უნდა გამოხვიდე გადატვირთულია ყოველთვის გზები ნუ ძირთან ცენტრალური სამაშუქო ტაქსები არ იწონენ საცობებს იწევენ სამწუხაროდ. აი, იმიტომ რომ დადიან, უნდა იარონ, აი თავისი გაჩერების მანერი თქვას. უცებ ხდება, აი ყველაფერი, ანუ იქ არის უცებ ეცვის გამიჩერე და მესამე ზოლიდან ეგრევე გადმოდის პირველ ზოლში, მართალია მოხვევის სიმსიმეებს, პავაროტნიკებს, თამა ხოლმე, მაგრამ პირდაპირ იწევს გადმოსვლას პირველ ზოლში. განსაკუთრებით დავაკვირდი იმას, რომ ისევ ავტობუსები და სამარშრუტო ტაქსები ეზარებათ ხოლმე მარჯვენა ზოლში გადასვლა იქ სადაც ხო გააჩერებენ მანქან და შუა ზოლში აჩერებენ, ანუ შუა გზაზე უცებ გააჩერებენ და ამ დროს უკან თელი ძალიან დიდ საცობს და ნუ ხავს ნერვი აწყობს. და პატრონს ამაზე არ აქვს რეაქცია. არა აქვს რეაქცია, ზუსტად ეს ყველა ისტორია. რამდენჯერმე ერთხელ გავაჩერე ზუსტად ესეთი ყვითელი სამარშრუტო ტაქსის გავაჩერე, უბრალოდ ძალიან ცუდად გააჩერე. მაგრამ ეთყოდა რომ არა, არა, გააჩერე და ნამდვილად დააჯარიმა. ანუ მე როცა არა, რა თქმა უნდა, გააჩერე და დააჯარიმა. ამ მასიაც შევხვდი ავტობუსი იმ სიტუაციაში, როცა ამ ხელ ავტობუსმა შუაგზაზე გააჩერა მანქანა და გააჩერა და დაიწყო იქ ხალხის ჩვენ. კარგი, შალო, კიდე რათვისებებით გამოირჩევიან? მაგალითად ყოფილა ხშირად ესეთი შემთხვევა, როდესაც ჩავს მოხვევის სიმსიმა, პავაროტნიკი, მოდი პავაროტნიკი ვთქვათ, არ გვიწყენენ, მაგრამ ჯობია. ართავს. ართავს. ეს არის უნიშნელოვანის, როცა ადამიანი ავტომობილს მართავს, სხვებისთვის, სხვა მძღოლებისთვის არის აუცილებელი. პირველია მომენტი, რომ როცა იცვლის კურს, გადადის ზოლიდან ზოლში, აღარ ვამბობ იმაზე, როცა უხვევს საერთოდ, როცა შეხვევას აპირებს, მოხვევს იმ სიმსივნეში ჩართოს აუცილებლად. როცა ამას არტავს, ეს იწევს ავარიულ სიტუაციებს ძალიან ხშირ შემთხვევაში. ეს ხო ინსტინქტია საჭესთან რომ ზიხარ. მე ყველა ყველაზე მაგარია. არა, რას გეტყვით, იცით, რომ აი ხანდახან თავი ხოლმე იმ დროს როცა მანევრს იწყება. ნუ გარდა ადრე უნდა ერთი 7-8 წამით ადრე თუ არ ჩართე, აზრი არ აქვს. იმ მომენტში რა აზრი აქვს? აღარ აქვს რა აზრი. და თან ყველაზე მაგარი მომენტი მანდ რა არის, როდესაც იცის თან რო არ ღვევს. სახერო აქვს ისეთი, სახე. თითქოს არაფერი და პირიქით აკეთ გიყურებს და რა ის რა მე მეშლება შეხარგეშია მე რე შენ ფიქრობ რომ მართლა რამე ხარ შემიშალა გაიგე რაღაცა და აი ესეთი სახე ყოფილა შემთხვევა როცა საერთოდ მარჯნუ ჩაურთავთ და მარცნო შეუხვევეთ ესეთი მართლა ყოფილა ესეთი შემთხვევა ყოველთვის ჩემ წინ მომხდარა რამდენჯერმე იმაზე არაფერს აღარ ვამბობთ ზებრას რაც შეიძლება და ფეხით მოსეულს რომ დაუთმოს ხადია ეს ყველგან რა ვიცი ეს ამასაც არ სწავლობენ არც მართვის მოწმობის გამოსვლა ეგ ახლა უკვე მორალის საკითხია ეს უკვე მართლა მორალის საკითხია ხო აი ეს რო აგვნიშნეთ თავში აგვნიშნეთ ჩალობა და ეს რო აგვნიშნოთ რომ ეს არის სწავლება და არც არ წერია ეს ყველაფერი ეს შინაგანად რაღაცა ადამიანურად ძღოლს უნდა გააჩნდეს ამბობ ეს ცევის წესებია რაც მართლა ყველა ჩეულებრივი ცევის წესებია როგორც საზოგადოებაში მოიქცევი სამწეულებაზე ან სახლში საკუთარ ოჯახში ისე იქცევი ქუჩაშიც და ნუ ეს შემდეგ აისახება უკვე საბოლოო ჯამში შენს ქცევაზე სხვების ნერვებზე და ამაზე რა თქმა უნდა არის კიდე მაგალითად ძალიან სერიოზული პრობლემა პარკინგის პრობლემა ზოგადად დაპარკინგება ხანდახან არგულის ხომ კარგად და ცუდად დაპარკინგებას ამაზე უკვე თქვით ნუ არის შემთხვევა როცა ორი ავტომობილის ადგილია და ერთი ავტომობილი შუაში დგება და იკავებს ორი მანქანის ადგილს და საერთოდ ხო ამის ტუარებზე დაპარკინგებული ეს კიდე ცალკე თემა ხო და ეხა ორ ადგილს რო იკავებს ერთი მანქანა ეს იმასთან რომ დაეზარო უბრალოდ ზედმეტად 1-2 ჯოლს საჭის დაწრიალება რომ კარგად დაეყენებინო რომ კიდე ერთი ადგილი დარჩენილიყო იქ და ამდროს რო კითხო რომ რა გააკეთე შეიძლება ერთი წუთით გადავიდე შეიძლება გიპასუხოს რომ არაო კაცო მე 1-2 ადგილი კი არ დავიკავეო ორ მოტოციკლის დაუტოვე ადგილიო შეიძლება ეს რამე გითხრას ნუ ყოველ შემთხვევაში მიმორია აქვს
ხანდახან ხანდახან აქვთ ხოლმე ფაქტია რომ ეხა ისინი გაგვიგებენ ჩვენი სვენები მაყურებელი თითქოს ჩვენ არ ვაშავებთ არაფერს და არა რა თქმა უნდა არ დაგვიშავებია ხო აა ვაშავებთ და ეხა მოხდება ეგეთი რაღაცა შეიძლება სტილოთ უბრალოდ რომ დავანახოთ სამაგიეროდ არის რა ცუდი ხალხია რა თქმა უნდა უნდა გავთქვათ კარგებზეც რომლებიც გითმობენ როცა საჭირო ხანდახან როცა არ არის საჭირო მაშინაც გითმობენ და ეს უბრალოდ მათი სტილობის ის არის რა ქვია მაჩვენებელი და სხვა შორს ახ შეიძლება არ ვიცხო ჩემ დაგვრებით ყოველ ეს შემთხვევაში როცა მე თქვა ვიღაცას დაუთმობ, შემდგომ უკვე ის ვიღაც სხვა დაგითმობს. შენ და ამით რაღაცა მაყოფილი ხარ, როცა ადამიანი გითმობს რაღაცას, მაყოფილი ხარ და გიხარია. არა, ხანდახან ვარი ხოლმე ზებრაზე რომ გადადიხარ, ხო, ფეხით მოსიარულეებმა უფრო მეტად ვიცით ხოლმე, ვინმე რომ დაგითმობს და უკან რომ სიგნალების ჯარი მოდის. ხო, რას ქვია, როგორ უთმობ? ეხა ხო და ეგ სიგნალი რას ნიშნავს? გადაუარე, თო, მაგ რა რა რა. ხო, ну ალბათ ეს არის, სიგნალების ენა საერთოდ ცალკეა. სიგნალების ენა. არა, ეს რა არის? ეს დაუბრა დაუჭირო. შენ ხო გონივრულად უნდა დაუთმო. ეხა ისე არ უნდა გქნა რომ შენ მოძრაობა შეაფერხო ერთი ადამიანის გულისთვის ესეც არ უნდა გქნა მაგრამ გონივრული გადაწყვეტილება უნდა მიიღო ნებისმიერ შემთხვევაში შეიძლება შეიძლება არც დაუთმო მაგრამ ამით ეს უფრო გონივრული გადაწყვეტილება იყოს იმ მომენტში იმიტომ რომ რაღაც საცობის შექმნა შეიძლება გამოიწოს იმ შემთხვევაში დათმობა ესეთებიც ხდება ასე რომ ის არის კიდე რა გვაქვს გვაქვს ასევე რა თქმა უნდა ისე მოძრაობას რო ბლოკავა ბლოკირებას რო უკეთებ და ვიცი რა ქუჩებს მაგალითად შესვლა შეიძლება შეიძლება შესვლა ანუ არ არის აკრძალული მაგრამ არის ერთი მანქანის გასავლელი ადგილი და თქვათ შეუხვევენ და ხედავენ რომ იქიდან მანქანა მოდის თქვათ 3-4 მანქანა მოდის მაინც შეუხვევენ იმიტომ რომ რახან აკრძალული არ არის შეიძლება აკრძალულიც იყოს მაგრამ ნუ აი იმ მომენტში არ აინტერესებს ჩვენ და მასაც შემოხვეულია გამასას და ერთმანეთს უყურებ ერთმანეთს ყავს პალიტრა მოდის ქუჩაზე იოსებიძის ქუჩაზე ვართ ეხლა ჩვენ სადაც არის ცალმხრივი მოძრაობა უამრავი ავტომობილი მოდის საპირისპირო მიმართულებით მაშინაც კი როცა იქიდან ჩვეულებრივად მოძრაობს ძალიან ბევრი ავტომობილი და გიყურებს სერიოზულ სერიოზულ თვალები ძალიან ხშირად მე შემომიხვევია ბოლოჩაურის ქუჩიდან მოვდივართ ერთ რამე დავარგვი რა ავტომობილი და მოდის საპირისპირო მიმართულებით არღვევს სამხრივია მოძრაობა და ჩვენ რო აქედან ვერ ვწდებით ერთმანეს, უნდა ფარებს რა ვქნათ, ჩვენ ექვსნი ვართ, ჩვენ ერთი ხარ, მეც რა ვქნა მეუნება რა იქიდან. აი არა. ხო, ნუ აი ეს ნუ იმაზე ალბათ არაფერი არ უნდა ვთქვათ, რომ ეს ნაგვის გადმოგდება ავტომობილი. აი რა, აი სოციალურ მოქცევამ ძალიან კაი რაღაცა დაიწყო კი. დაიტასეს ეს თემა და ძალიან ბევრმა გამოდაიწყო ამ ფოტოების გამოქვეყნება, ვიდეოების გამოქვეყნება, ადამიანები როგორ ყრიან მანქანები და ნაგავს და ნუ ალბათ ნახულობდა. იმოქმედებს ძალიან. არა, არა, მე არა მაქვს დიდი იმედი მაგის, რომ ვიღან ალბათ რაღაცას მოიტანს, მაგრამ აი ისეთ არ უნდა. რატო ხა ღვედის გაკეთებამ თუ იმოქმედა? ხა ეგ უკვე ჩამოყალიბებული გაქვს. ძვირია და ძდები საჭესთან უნდა გაიკეთო ღვედი. არა, მაგალითად ჩვენ მაგან იმოქმედა შეიძლება. მეგობარმა, ახლობელმა ადამიანმა, მაიკო წერეთელმა შეამჩნია ესე გადაუგო ფოტო და შემდგომ დაიწყო აქცია Facebook-ში და დაინახა როგორ გადმოაგდეს მანქანიდან ფენოვანი ხაჭაპური. ნაჭამ ფენოვანი ხაჭაპური და დაიგო ნომრის მიხედვით მისი მისამართი და გაუგზავნეს წერილი, კარგი ესეთი წერილი და ხაჭაპურიც გაუგზავნეს ფენოვანი. მიუვიდო და სახლში და ნუ ალბათ შეიძლება ხა ესეთი რაღაცები მე რეიწოს უკვე ძალიან მასობრივი გახდა და ნუ ალბათ მომენს რაღაც დუნდეს უნდა იმოქმედოს. არა, ყოველ შემთხვევაში შეიძლებათ რომ აი მე ვიღაცა მაგ გადამიღოს Facebook-ში არ გამომაჭენოსო. ყოველ შემთხვევაში. ყოველ შემთხვევაში მისასამებელი აქცია და კი, ნამდვილად მისასამებელი ინიციატივა, ოღონდ იმედი გვაქვს რომ შედეგს გამოიღებს აუცილებლად და არ დავანაგვიანებთ გარემოს. ნამდვილად. ძღოლებით კი. ჯარიმები უნდა დაწესდეს ამ ყველაფერზე ალბათ, ხო? ჯარიმები არის უბრალოდ დაწესებული, არის მანქანა. დანაგვიანებაზე ახლა გაიზარდა ჯარიმები. ოსმოში ახლა ზუსტად არ მინახავს ფოლოდორს მაგალითად არის თუ არა, მე დი არ მოიღებდი, მაგალითად მანქანა სიგარეტის გადმოგდება, ნუ ალბათ ნაგავის ადრე სიგარეტზე იყო და ხა ნაგავის გადმოგდება უფრო მეტიც ალბათ ნაგავის გადმოგდება. ან ისეთი ნაგავის რომელიც არ ახწნადია. ხო, ბოთლი რა ნებისმიერ ხა მანქანა რატო უნდა გადმოაგდო საერთოდ რამე? და უკან რომ მიდიხარ და შენ მანქანას რო ხდება? ხო, ეს საუბარი. მოუჩით ქართელი მძღოლების ფენომენზე. ქართელი მძღოლების ფენომენზე ძალიან დიდ ხანს შეიძლება, მაგრამ ამ ეტაპზე ყოველთვის მე რა თქმა უნდა ჩამოწერელი, მე მგონი ამოვწურეთ. მოკლედ ჩვენო ძვიფასო მაყურებლებო, როგორც გითხარით, დღევანდელი სტუმარი იყო ავტობილ ჟურნალ ავტობილ თავი რედაქტორი შალაბუაჩიძე და ძალიან საინტერესო თემებზე ისაუბრა და ყოველ პარასკევს ის იქნება ჩვენთან სტუმრად. და როგორც ყოველთვის საინტერესო თემებს შემოგთავაზებთ შალაბუ. შევეცდებით, შემოგთავაზებთ და თუ უყურეთ და უსმინეთ ამ ყველაფერს და რაღაცა ცოტა დასკვნა გამოიტანეთ,
მე და შალვა და ეთოპელი ნერვები ვიკი. ნამდვილად. დიდი იმედი მაქვს რომ წირედით მაინც გაითვალისწინებთ რჩევებს და ის იფიქრებთ არა მარტო საკუთარ სიამოვნებაზე, როცა საჭესთან შეხეთხართ, არამედ თქვენს გვერდით მომავალ მანქანებზეც. ჩვენ ძალიან მალე შემოგიერთებით პირდაპირ ეთერში, მოკლე საინფორმაციო გამოშვება იქნება, ასევე გელოდებათ ვიქტორინა, როგორც უკვე იცით, გადაცემის მიწურულს და აუცილებლად უნდა დაგველოდოთ თქვენ უყურებ და უსმენთ პალიტრას, ეს დილის პალიტრა.